გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. მოგესალმებით მეგობრებო, ეთერშია სპორტ შოუ თარდატიშვილთან ერთად. უკვე 4 წელი ამ ფრაზას ვამბობ და ხო არაფერია ჩემთვის ამ ფრაზის თქმა, ხო? ძალიან მარტივი მიჩვეული ვარ და იმიტომ. ასევე მარტივია ლაშასთვის მსოფლიო ჩემპიონობა. მიეჩვია, ტალახაძეზე ვამბობ, რა თქმა უნდა. მოკლედ, ისე შევეჩვიეთ ლაშას ჩემპიონობას და ლაშას რეკორდებს და ამ წონებს, რომ ჩემი სცენარისტებისთვის მე როარ შემეხსენებინა ლაშა მსოფლიო ჩემპიონი გახდო. არც ახსოვდათ ბიჭო, რაღაცა ჩემპიონთა ლიგით იწყებდნენ მონოლოგს. რაც შეეხება ჩემპიონთა ლიგას. დაიწყო, ესე იგი, ჩემპიონთა ლიგა ტურის ყველაზე დაძაბული შეხვედრით, მიუნხენის ბაიერნმა 4-3 დაამარცხა კაზემირო. საქმე რა შეიძლება, ონანას ცოტა კარგად რო ეთამაშა, შეიძლება ეს თამაში საერთოდ კაზემიროს მოეგო. რაც შეეხება დანარჩენ მატჩებს, დანარჩენი მატჩები სენსაციის გარეშე დასრულდა, პარი სენ-ჟერმენმა მოუგო დორტმუნდს. სხვადასხვაურის კატში გამოჩნდა, რომ ამ თამაშს ესწრებოდა ლეგენდარული ძუდოისტი ტედი რინერი. ჩემო ტედი, სულ ტყვილად იყავი მაგ თამაშზე შენ. აღარ თამაშობს მაგ გუნდში სერხიო რამოსი ძმაო. აღარ და ვეღარ ისწავლიდა ძუდოს ახალი ლეთებს. ციკლიდან სპორტის სხვა სახეობიდან მოუარა ოთარ დადიშვილმა. რაც შეეხება ნაპოლის, სასწაული ამბავი ხდება ნეაპოლში. ნახეთ რა ხდება ხალხო. არაბეთის ლიგის ყველაზე ცუდმა მწვრთნელმა 65 წუთზე შეცვალა იტალიის ჩემპიონატის ყველაზე კარგი ფეხბურთელი. დანარჩენი კომენტარის გარე. აი რაც გაიფიქრეთ, ზუსტად მაგას ვფიქრობ მეც. ითამაშა ასევე ჩემმა ბარსელონამ და ძალიან მარტივად გაანადგურა ანტვერპენი 5-0. მე ბედნიერი ვარ, ისევე როგორც ყველა კომანდა, მაგრამ რაც დავაგვირდი ნახეთ, იმდენ ხანს ვითამაშეთ ევროპა ლიგაზე ბარსელონამ და იმდენი გამოცდილება დაგვიგროვდა, რომ ჩემპიონთა ლიგაზე როდესაც შეგხვდა ევროპა ლიგის გუნდი, მარტივად მოუგეთ. ხო, ესე სიმართლე გითხრათ, არ მიყვარს მე სწორებზე კომენტარი და რაღაცა, მაგრამ აი ამაზე რო ვთქვა არ შემიძლია. რა გავრცელდა ინფორმაცია, რომ კვარაცხელიას შეძენით Manchester United-ია დაინტერესებული. რა უნდა ვთქვა ახლა? მოდი დავესესხები ჩემს გიას. ჯაჯანიძეს. განვედ ეშმაკო. განვედ წითელო ეშმაკო. ხვიჩას რაც შეეხება. გავრცელდა ფოტო თვითფრინავის სალონიდან, სადაც ხვიჩა კითხულობს წიგნს. შემდეგ გაირკვა, რომ ეს წიგნი არის აგატა კრისტის პადინგტონის სადგური 4:50. ახლა მაცალეთ რა. მაცალეთ, ახლა საქვეყნო საქმე უნდა გავაკეთო რა. მან ბოლოს გაირკვევა, რომ კვლელი არის დოქტორი ქვიმპერი. ანუ ქმარი რა. აჰა, ხვიჩა, დაგასპოილერე, ფინალი იცი, გადააგდე ეგ წიგნი და ფეხბურთზე იფიქრე შენგენაც. და ბოლოს რაფაელ ნადალმა განაცხადა, რომ მადრიდის რეალის პრეზიდენტობაზე შეიძლება კენჭი ვიყარო. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. მე მივესალმები. იყოს მადრიდის რეალი ჩემპიონი თიხაზე. ბალაღზე ბარსელონა იყოს ჩემპიონი. თქვენ კი გამოიწერეთ მეგობრებო ლიდერ სპორტის YouTube არხი, იქ ბალახიც არის, თიხაც არის, ჰარდიც არის და გელა კორძაძეც არის. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სპონსორია კომპანია LeaderBet-ი. დიდი მადლობა LeaderBet-ს. მოგეხსენებათ, რომ აზიის ჩემპიონთა ლიგა მიმდინარეობს, საკმაოდ საინტერესო ტურნირია.
იმის გათვალისწინებით თან რომ ხა საუდის არაბეთში რაც ხდება ხო რომ გორი ფეხბურთელები გადავიდნენ სათამაშოდ ახლა არც სამხრეთ კორეა უჩივის კარგ ფეხბურთელებს არც იაპონია უჩივის კარგ ფეხბურთელებს და მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ რომ ეს ტურნირი ნელ-ნელა უფრო და უფრო საინტერესო და მიმზიდველი ხდება აი ამ ტურნირის ეგიდით უზბეკეთის კლუბმა ნამანგანის ნოვბახორმა გასვლაზე ალ-ჰილალთან ჯგუფური ეტაპის მატჩი იყო ფრეი თამაშა 1-1. რატო უსვავ ახლა ამას ხას, რომ ალ-ჰილალი საუდის არაბეთის გუნდია, მოგეხსენებათ რამ ხელა ფული იდება იქ საკლუბო ფეხბურთში და ყველაფერს თუ თავი დავანებოთ, ნეიმარი თამაშობს ამ გუნდში. და გოლი უზბეკური კლუბიდან გაიტანა ჩვენმა თანამემამულემ თომა ტაბატაძე. მინდა ვთქვა რომ ისტორიული გოლი და დღეს აი პირდაპირ უზბეკეთიდან ჩართვაზე ყავს თომა ტაბატაძე. მოგესალმებით თომა. მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ გამონახე დრო და ხარ ჩვენი სტუმარი. მოკლედ ფოტო გავრცელდა სადაც შენ ასე ნეიმარს უყურებ და ამ ფოტოს წარწერა აქვს რას მოვესწარი ამ სიბერეში ნახეო. ხო და მე მაგალითად სიბერეს მაგას გამოვაკლებდი. ჩემინება რო იყოს და კითხვა მაქვს ასეთი რო მართლა რას მოესწარი ანუ ეს ასეთი მნიშვნელოვანი იყო შენთვის? მნიშვნელოვანი იყო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ 31 წლის ასაკში პირველად მომიწია ესეთი დონის ფეხბურთელებთან შეხვედრა მოედანზე და ცოტა რეალური იყო თავიდან, მაგრამ აი მან მაგ ფოტოში უკვე რეალურად ალ-ჰილალში ხა აი რო გადავხედოთ რა ნეიმარის გარდა ანუ ვინ თამაშობს ხო ეს ალექსანდრ მიტროვიჩი, მალკოლმი, მილინკოვიჩ-სავიჩი, კულიბალი, კარში ბონოდგას, რუბენ ნევეში, მწვნელი კიდე არის ჟორჟე ჟესუსი. აი ხო წარმოგიდგენიათ ეხლა ეს როგორი გუნდია და ასეთ გუნდს ეთამაშებოდა გასვლაზე ნოვბახორი და ნოვბახორში ვინ თამაშობს ჩამოგვითვალე რა. ნოვბახორში ყოველშორის ყავს სერბები, კაი ფეხბურთელები არიან, ფილიპ ივანოვიჩი, მილოშ მილოვიჩი. ჩვენც ყავს ცოტა უცხო. თქვენც ყავთ იმას თუ მილინკოვიჩ-სავიჩი ყავთ, თქვენც ყავთ თქვენი სავიჩები. კარგი, ეს ევროპაში ნათამაშები არიან ალბათ, ხო? და მე მოხვდნენ უზბეკეთში ეს ფეხბურთელები. ძირითადად ყველა სერბეთში თამაშობდა, კი? სერბეთის ჩემპიონატში. კარგი, მწვრთნელმა რა გითხრათ თამაშის წინ? ანუ რა უნდა გააკეთოთ ახ ასეთი გუნდის წინააღმდეგ რო გადიოდით? სხვათაშორის ძალიან დადებითად ისაუბრა და იმედიანად ლაპარაკობდა რატომ ღაცდა ეგ მართლაც დადებითად დავამთავრეთ თამაში. ანუ იმედი ქონდა. გასაგებად არ ჩამოსულვართ. ხო, ნუ იძახდა რომ ჩვენ გასაგებად არ ჩამოსულვართო და კულა უნდა წავიღოთო და ძალიან მაგარია, ანუ განწყობა შექმნა რა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. კი, განწყობა. იცი რა მითხარი? მოკლედ, აი სუფთა ესეთი თავდამსხმელის გოლი გაიტანე რა, ყველა კაი თავდამსხმელი რო ხელს მოაწერდა და ნუ საბოლოოდ ფრეს დაჯერდით, ქულა წამოიღეთ. თამაშის მერე არაბებმა არაფერი არ შემოგთავაზეს? აი მაგალითად ხო რა, აი კარგი ხელფასი რაღაცა მილიონები, ჰა? არა? არა. ჯერ არა, ჯერჯერობით არა და ნახოთ სეზონის ბოლოს თუ იმე გამოჩნდება. ეხლა მომისმინე შენმე რა მინდა გითხრა რა. მომისმინე? ეხა თუ შემოგთავაზეს მეორე თამაში გაქვთ კიდე ჩამოვლენ უზბეკეთში იქ კიდე რა მოხდება კაცმა არ იცის შენ მაქსიმალურად ეცადე თავი გამოიჩინე თუ შემოგთავაზეს არ დამიწყო ეხლა ეს იმერული რაღაცეები რომ არა ბატონო და როგორ გეკადრება დარში ეგრევე დათანხმდი იმ მილიონებს ეგრევე თან რა უხარ იცი მომისმინე კაცო მე მარტო ვერ წამოვალთქო ერთი კაცი მყავს თქო საქართველოში მეგობარია ჩემი თქო რა ხო და ის არის ჩემი, რა ვიცი, ასისტენტი, აგენტი, რა გინდა, რაც გინდა ის დამარხვი, კაცო. ფული მომეცით და რაც გინდა ის დამარხვი. ხო და მე უიმისოთ არ წამოვალ თქო, მღერის თქო, ცეკვავს თქო. სვავს თქო არ უთხრა იქ არაბეთში არ გინდა ეგ. ის არა, ძაღლის მოვლა იცის თქო. ხო და თან ბევრი არ უნდა. ზუსტად რასაც მე გადამიხდით, ის გადაუხადეთ იმასაც. აი ხო ეს არ დაგა აუცილებლად ეტყვი
Ay, şen ramitxar, icit oma Neymar im sajma rat o argaagdo. Radgan Neymar ya, me getku tvin sargi nakhavt es tamashi ro, aktseul fegburtels burti gaartqa, zalit, zalit gaartqa da marto qviteli mistses. Rat o argaagdes Neymarobam ushvela? Me ro gameketebi da me gamagdeb. Aha, shen ro gameketebi da shen gagagdebi. Ხო არ გამოელაპარაკე ნეიმარს და თამაშის მერე ან თამაშის დროს რამე კომუნიკაცია შედგა? არა, თამაშის მერე ვერ დაველაპარაკე, იმიტომ რომ რაღაც ძალიან უხასიათოთ იყო და უხასიათოთ აღარ შევედი კონტაქტში რო ფორმა გაუცვალე ვინმეს? მომენტი არა. არავის, არავის. ყველა გაიფანტა ძალიან სწრაფად წავიდნენ სახლებში. უცებ წავიდნენ სახლებში. ანუ ასე მაგრა გაუყდათ ეს ფრე? Ну გაუტყდებოდა რა ნეიმარის მეორე თამაში იყო უკვე როგორც მახსოვს და პირველი ვერ შექმნა აგერ გუშინ კიდე მეც რო ჩამოვლენ უზბეკეთში უარესი დახვდებათ ხო სურპრიზ მოუწყობთ რატომღაც ეგრე მგონია ატმოსფეროთი და ძალიან მაგარია თქვენ რო ჩახვედით უზბეკეთში როგორ დახვდნენ ჯერ რა მთელი უზბეკეთი აქ ცოტა ისია რა გუნდები ცოტა მტრობენ ერთმანეთს ყველგან მაგრამ მაინც დადებითად იყო ხალხი განწყობილი რომ აი ნამანგარმა ესეთი ანუ შენ ისე თქვა მინა ახლა რომ პახტაკორის კომაქს არ გაუხარდა ნობა ხორმა რო ფრე ითამაშა გასვლაზე ფახტაკორის და შეიძლება გაყარებოდა მაგრამ სხვები არიან კიდე იქ როლებიც ზამთრულად გიყურებენ და ერთმანეთს ეგრე უყურებენ აჰა გასაგებია ერთხელ აჩი მითხრა რომ უზბეკური ფლავი ძალიან მაგარიაო შეიძლება ზოგიერთ ქართულ კერცსაც ჯობდესო და მართლა ასეა საქმე აა ვეღარ ვიტყვი არ ვიცი იმიტომ რომ კვირაში სამჯერ მაქვს უკვე და ხარჭამა საუზმე სადილი ვახშამი ფლავი გაქ ძალიან ამოვიდა ყელში სიმართლე რომ გითხრათ აა ამ ბოლო დღეებში ისე რომ იცოდე ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული ადამიანი გახდი საქართველოში ამ გოლის შემდეგ ახლა ჩვენც ბევრი გამომწერი გვყავს ბევრი გულშემატკივარი გვყავს და ჩვენი გადაცემით კიდე უფრო მეტი ადამიანი გაგიცნობს მოკლედ დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადო თომა რო იყავი ჩვენი სტუმარი გამონახე დრო ამ დაძაბულ გრაფიკში და მინდა წარმატებები გისურვო კიდე ბევრი გოლი მათ შორის ალ ჰილალის კარში როცა ჩამოვლენ განმეორებით მატჩი გეწვევიან ნამანგანში მოიკითხე თანაგუნდელები მოიკითხე ქალაქი და მოკლედ კომაგობთ და რო ჩამოხვალ რო იქნები საქართველოში სტუდიაში გვეწვიე უკვე ლაივში ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის ძალიან დიდი მადლობა შენ მოკლედ ქართველი ფეხბურთელი თომა ტაბატაძე იყო ჩემი სტუმარი მეგობრებო ახლა ჩემთან გადაცემაში ძირითადად ლეგენდარული ადამიანები მოდიან და დამეთანხმებით კიდევ ერთი ლეგენდა მინდა მოვიწვიო ახლა სტუდიაში ანუ ვინ არის ეს ლეგენდა მამუკა ჭუმბურიძე ვერ მიხვდით კაცო შლიგინა მადლობა დიდი მადლობა მამუკა რომ სპეციალურად ჩამობრძანდით ჩემთან ზესტაფონიდან მადლობა რომ მოვიწვიეთ მოხვედით პირდაპირ გადაცემაში ისე სათხარ დაკარგული კაცო თქვენ და ეს საფეხბურთო კლუბი ზესტაფონი კაი ხანი არ მინათ მე ხომნახე აგერა ვარ ხო ხო და ახლა იმაც ვერ დავდებ თავს არ ვიცი ჩვენი გადაცემა სპორტულია მე დარწმუნებული ვარ რომ სპორტული ისტორიები გექნებათ აუცილებლად მაგრამ სანამ მაგაზე გადავალთ ისა მაინც მინდა არ ვაპირებდი მაგრამ კითხავთ ჭუმბურიძეები საიდან ხართ მარტო მე თუ სუყველა ხო კაი კითხვა სუყველა სუყველა სხვადასხვა კუთხიდან ავართ მაგრამ მე ზესტაფონიდან ვარ მაგრამ წარმოშობით ხარაგაულიდან ვარ ეხლა მომიყევით რა ხდება ზესტაფონში ო რა ხდება ზესტაფონში და ყვირილა ისე შავია ხო ხო ფეროსკვამლიც შავია ხო ქუჩებიც შავია და მე რას ფიქრობ იცი ადრე იყო ხომ ასეთი რაღაცა ლეგენდის სახით იყო ხომ რომ ქართველები ქეიფობდნენ და ღმერთი მიწებს რო არიგებდაო
დააგვიანეს. დააგვიანეს და საქართველოს იმას საქნესო. თავისთვის გადადებული მიწამიც. ხო და აჩუქაო, ხო და ზესტაფონლებს кейფობდნენ. ქალაქების ფერებს ვარ იგებდნენ, ზესტაფონლები кейფობდნენ და გვიან მივიდნენ და მარტო შავთეთრი შეხვდა ფერი. ზესტაფონ. ანუ თავისთვის გადადებული არის. თავისთვის არა, არა, ჩვენ შეხვდა, აღარ იყო მეტი ფერი შავთეთი დარჩა მარტო. კარგი, ვიცი რომ ფან კლუბის წევრი იყავი ზესტაფონის. ხო, სტადიონზე ეს ბევრჯერ შესაბამისად ნამყოფი. ხო და ახლა არ მგონია რომ ან ქუთაისელებზე ნაკლები გულშემატკივარი იყოს. რა არ არის ბატონო. რა ხდებოდა ზესტაფონის აი ნაკვიმატობები, რაღაც ამბები? არაფერი, ჩეულებრივია ზესტაფონურად. რა შეობეჯიოსე? ცირკა და ასეთი. ცირკა. შეხედები ჯეიმო რა ქნა? იმას ახლა არ უნდა გოუხეთქო თავი. გინებად ასეთი რაღაცები? გინება? არა, თავის გახეთქო. აბა. კარგია. ისა 7 წელიწად ვერ გნახო სიმღერაროა, ეგ საფეხბურთო კლუბზეც მიდის, ხო? უმაღლეს ლიგაში რო ვერ ველა. ნუ 2 წელიწად თუ მიუმატებთ კიდე შეიძლება დაარდეს ზუსტად. ანუ 5 წელია გავარნილია. ხო. ნუ 5 წელიწად ვერ გნახოზე გადავაკეთოთ. მაშინ უნდა გამოვაკლოთ 2. ხო და რო რამდენი წელია რეალურად რაც აღარ არის უმაღლესში? 5 წელი. ხო, ანუ უნდა მიუმატოთ 2. მიუმატოთ კი ბატონო. რო 7 წელიწად იყოს, ან გამოვაკლოთ 2 და 5 წელიწად იყოს. ქუთაისთან დერბი ყოველთვის მაგარი იყო. ხდებოდა იქ ამბები, ჩხუბები და რამე სტადიონზე თუ არა? კი, კი, ხდებოდა ხოლმე, როგორი როგორი იყო, იცი? აი ზესტაფონეს სამჯერ რომ მოუვიდოდა ქუთაისზე გული, მეოთხე ჩხუბი იყო. ანუ სამი გულის მოსვლა, მეოთხე ჩხუბი. ჩხუბი. ყველა გულის მოსვლაზე არ ჩხუბობდნენ. ანუ სამი კუთხური ერთი პენალი ეგეთი არის. აი ეგ ვარიანტი იყო. ყველაზე ზესტაფონური სპორტი რომელია? სირბილი. მოკლე დისტანციაზე შორის არა აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ფერო როდე იწყებს დილაზე მუშაობას, ვინ საერთოდ გეიქცეს არ იცის. ზოგი შორს გარბის, ზოგი არა. ზოგი შორს, ზოგი არა. შესაბამისად, ზოგი სპრინტერია, ზოგი სტაერი. კი ბატონო, კი ბატონო. კარგი, მოდი ახლა ზოგადად ცნობილი ზესტაფონელები ჩამომითვალე და აბა რამდენი იქნება სპორტსმენი? აა, ცნობილი სერგო ზაქარიაძე. უდიდესი, მაგრამ სპორტსმენი არა, ესეთი სპორტული აღნაგობის იყო, მაგრამ ნუ სპორტსმენი არ იყო, ასე ვთქვათ, ხო? აა, ვარიკა წერეთელი. აჰა. და სერიოჟა ჟგენტი. ეს ცნობილი სპორტსმენი იყო. ნუ სპორტის ერთ-ერთი სახეობი. ანუ ასკინკილით არის ჩამოსული ზესტაფონინა თბილისში. მეორე ფეხი არ ქონდა. თუ მე მეხსიერება ამ ღალატობს, ზესტაფონი ორჯერ გახდა საქართველოს ჩემპიონი, ხო? კი ბატონო. აი რა ხდებოდა ქალაქში? ყველა ეძახოდა ჩემპიონები ვართ, ჩემპიონები ვართ. ეს იყო ძირითადად. აა, როგორი ორიგინალური აღნიშნული. ჩემპიონები ვართ, ჩემპიონები ვართ. კი ბატონო. კი. ვიცით რა, მოდი ახლა თქვენ უნიკალური იუმორი გაქვთ, მე ზოგადად აი ეს მიმდინარეობა მიყვარს რა, მათ შორის ექსპრომტი და აი რაღაცა ფრაზებს გეტყვით და შენებურათ რომ დააბოლოო, შეიძლება? მე მემზადები მაშინ. მე მომემზადე. რამე ხوار გჭირდებათ მან მასაჟი? არა, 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 ფერი. წყალი რაღაცა. არა, არა. ფიტნესი. არა? ის რა ქვია, პილატესი რაღაც არაფერი, მაგრამ კარგი. მაშინ დათრო იქნებ დამეთქნით. დავიწყოთ. ლაშა ტალახაძემ იმ ხელა შტანგა აწია? უფ. შემდეგი. კრიშტიანო რონალდუს ისეთი დიდი ხელფასი აქვს? 60 ლარი მჯობია. 60 ლარი მჯობი. 60 ლარი მჯობი. ვა. საქართველოს საფეხბურთო ნაკრებმა ესპანეთთან იმდენი გოლი გაუშვა? ვორჯი შემევილაწუნე სახეში ხელი სიზმარში ხوار ვარ. თამაშებზე ილიას ზუროსი ისე ნერვიულობს? მე თავყევი. კი ბატონო. მესი იმდენი ოქროს ბურთი აიღო? ნეტაი მეც ფანც. რამე სპორტზე დადიოდი? კი. კარატეში დავდიოდი. კარატეში თუ კარატეზე როგორ უნდა თქვა არ ვიცი, მაგრამ კარატეში დოზე დადიოდი. კარატე რომელი დო? თითქმის. თითქმის. თითქმის დო რომელი? თითქმის დო. არც მე არ ვიცი სადა დავდიოდი, ნუ დავდიოდი. ანუ თითქმის დო რა გამოდის სიმაჟორი? ალბათ, მადარი სადღაც. ხო, ეხლა როგორი პერიოდია, იცი?
ესპანელები, შოლკი საროჩკა და კარატეში სიარული ერთად როა მოდაში. საქართველოს, ხო და ორი მასალებელი გამოვიცვალე, პირველი დეიღალა. ექვსი თვე ერთან ვივარჯიშე კარატეში, ხუთი თვე მეორეს, ანუ მთელი წელი წადი და ეხლა ამ ერთი წლის შემდეგ ხო უნდა ნახო და გავტესტოთ ეხლა რა ვისწავლე, რა შედეგები მაქვს ხო და ზესტაფონიდან წამოვიყვანეს ჯგუფი თბილისში. ტურნირზე? ტურნირზე, ან მაღალი რაგის ტურნირი არისო, ერთ-ერთი სკოლის დარბაში ჩატარდა. ხო და დაწყვილებაც ისე იყო, არც წონა, არც ზომა, არც ასაკი, ჩვეულებრივად მე მგონი ალფავიტის მიხედვით დაწყვილებდა, ხო და ჩატარდა პირველი ჩხუბი, იჩხუბეს, ჩატარდა მეორე ჩხუბი, იჩხუბეს, ჩატარდა მესამე ჩხუბი და მე ვიყავ ერთ-ერთთან დაწყვილებული და დაიძახეს ჭუმბურიზე, გავედი ტატამზე და გამოიყვანეს ვიღაც ასე მეტრ ნახევარი მეტი არ ექნებოდა სიმალეში და შეხედა და ამას ბიჭო მიიკუშნი ახლა მეთქი ხელად დაგენა ხო და თან გულში ფიქრობ რომ მავაში გერი წიხლი და მიდი მოდივარ და ხო და ასე საჯბა მიქცი ერთმანეთისკენ და დამიკრა თავი მისალმებს და გაეცინა გაეცინა და წინა 4 კბილი არა აქვს მეთქი ეს გეულახია ვიღაცას უკვე და რაღაც არჩა მეთქი და აჯიმოდ ეიძახა საჯმა და დევიხია უკან და ახლა ხომ აქ მომზადებული ედეთი და დავტრიალდი აშე მავაში გერში წიხლი გეგევიქნიე ხო მე ვიხედე საღა ეგ იმიტომ თუმი ახტარა მაგლა და რო ჩამანათ ამაში წიხლი განათა თვალებში ასე და ასე თვალებ გავწკინერბა ჩოუარე სააჯებს ჩემიანებს და სადა ჩემი ტანსაცმელი და ფეხსაცმელი დევეცი პირდაპირ პირდაპირ მოხვიე ხელი ასე ჩემ ყველაფერს აციყო და უკან აღარ მიმიხედია. აღარ მიმიხედია უკან პირდაპირ წამოვედი. არც ჩემიანებს დამშვიდობია და ვაგზალზე გამოვიცვალე დასაცმელი მაგარებში. ასე დამთავრდა ჩემი კარატეში სიარული. საწავიდა ვიცი. და ამ დროს აერშია. მეტრ ნახევრიანი კაცი. კარგი და ასე დასრულდა სპორტული კარიერა თუ კიდე რამეს მომწე. ას როგორ გეკადრება? გქოთ მე სპორტში თითქმის მეცადე? ხო, თითქმის ყველა სახეობაში ან ვარჯიშობდი ან შეხება მქონდა ირიბი რაღაცნაირი. ო, მოგვიყვები ამას თუ როგორ არის? როგორ არა, დიდი შემოვნები კაც რას ლაპარაკობ. კარგი. ჰალო. გაგიმარჯოს. ხო, მე ვარ. სპორტთან დაკავშირებით. სადავდიოდი? სადაგადავდიოდი ბიჭო? ო სუპერველად შევადი წყალბურთში ვიყავი ხო მაგრამ რა მოხდა მალე წამოვედი იქიდან რა მოხდა თუ იცი ექიმს ქონდა ჩემთვის ნათქვამი დღეში 3 ლიტრა წყალზე მეტი არ შეიძლებაო ხო და იქანა 15 გამამდიოდა ხო და დავანებე თავი ხო ვიძირებოდი ხო მე იქანა სულ ორ კაცს ყავდი აყვანილი ხო აბა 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 ის კინაღამდები ხჩი აბა ხო მე ხო, მე რეკიდან წამოვედა შევედი ბოქსში. ხო, ბოქსში შევედი, მაგრამ ნაწოლები გამიშთა იქანა. ზაატო გამიშთა, სულძირვეგდება. სულძირვეგდე, ხო. ხო, იქანას დავანებე თავი მე და მაგიდის ჩონგბურთი როარ იქ დავდიოდი. ხო. ხო, მაგრამ რა არის ეს ბიჭო? კარკად ვერ მეცადინეოდი მაქსპორტს, იმიტომ რომ ეს ბურთი ხან ყემაში ვარდებოდა, ხან საცივში ხო და ხო, ვერე ვითვისე. ხო, მე რა დავდიოდი ის, რა ქვია, ბურთი რა უნდა ბიჭო? ხო, კალათბურთში. კალათბურთში დავდიოდი, ხო, არა, ფალს ვერ შევდებოდა, კიბი არ ამშემატანია და რამე. ხო. ნა, ა კიდე რაში დავდიოდი და დავდიოდი სათხილამურო სპორტში, სამთო. ხო. დავდიოდი, ხო? დავდიოდი თქვა ბიჭო. არა, არცრიალობდი, დავდიოდი. ხო. ხო, აბა. მერე პატარა რო წამევიზარდე, შევედი ბერძნულ რომაულ ჭიდაობაში. ხო. ახლა საბერძნეთ ეიქარი და რომი ეიქარი ბიჭო და რა ივლი და აკეთი გითხოდა. დავანებე თავი და შევედი კახურ მეგრულში. კახურ მეგრულ ჭიდაობაში შევედი, ხო? კახეთში ვისწავლე შემოჯვა, ხო და სამეგრელოში კვანტი. ხო. ხო, მე რა პატარა როიმოსკერი მოღონიერდი, შევედი უროსტყოს ნაიცი შენ რა არის? არის, არა, ის ჩოვლებრი უროკი არა. ასე
Trosta gamambuli irkinis burti ruari, ho. Asere unda itrialo, itrialo, itrialo da mere geistrolo, ho. Ho, ma gorje ro geistrolo gavqevi. Ho da mere mametsona da zestaporchi sul ma gidavdiodi kho. Ho. Ho. Mere ikidan gamoveda shevadi meetingze. Ho da mi batono? Meeting sporti ar ari? Ra vich kheki da gorbeni edena kendiki. Ho. Mere shevadi pegburts. Erti shesla shevadi pegburts da. Mezoblis gunts vertamashebodi, kho da gevitane goli da gamekharda bito da gevikhetsi, kho da azze romevadi saxtan pro akhlos viqavi da davchi. Kho. Mere ikidan gamevadi da shevadi ima avtosportchi. Mankhanitro una iaro, kho. Mara ikana tsamevadi, mali mere ta khas motrs goui davada da. Tsamevadi. Kho. Ხო, კიდე რა გაინტერესა? აა, იმაში დავდიოდი კიდე, რა ქვია იმას, სპორტული სიარული რო არის, ხო იცი? აი მაგაში დავდიოდი. მაგრამ მალე წამევედი კიდან შემეში და მე თქვი ხასიათში არ გადამივიდეს ხო? ხო. აა, ხო, მე რა ვქენი და მე ჯომარდობაში ვიარე. ხო. ერთი თვე მოუნდი სახელის დამახსოვრებას, ხო და მე კიდან წამევედი. ხო, მე იყო იგი, სიმაღლეზე, ჭოტი ჭოკით ხტომარვალ, ჭოკით. ჭოტი არა, ჭოკით. ხო, ხო და ვიღაც ამბიჯო არ შემომტენა გზელი ჯოხი. გამევე ხანდა კიდე გა ის პარაშუტი მეკეთა თუ არა ხომ მე ვიტახავდი კისერს. ხო. ხო. მე რა შევედი? არა, მე შემიყვანეს ჭადრაკში. ჭადრაკში შემიყვანეს და არ მომიგო ბიჯო ოსტატმა. მე თქვი ახლა რა გამინდა თქვა და დავანებე თავი, ოსტატი რომ მოგიგებს. ვისი ოსტატი იყო? კაფე მეტლახის ოსტატი იყო. ხო. მე რა იქნა შევედი კერლინგზე. მაგის ქემესმის კარკად თავი დაბოლომდე. ცოლმა მამამზადა ისე. გადასარევა, ხო. სამჯერ გავხდი ჩემპიონი. ოტრი აბგენით უფრო კარგად გამომდი, ზაზლაბარა, ხო. ახლა რას ვაკეთებ? ჩემოსმაო და ახლა ვარ აგენტი ფეგურთის. ო. როდის დავიწყე? ჩვენ დააწყილი გონდა აი ხა. ჩემი წინაპარის წინაპარი იყო იგი, რა ქვია, აგენტი. ბაბუა ჩემის ბაბუა იყო აგენტი, ხო? პირველი ფეგურთელი მაგან გაყიდა. 42-ში გერმანელებს მიყიდა. ხო. მეც ახლა მაგით ვარ დაკავებული. მეც ყავს ერთი ფეგურთელი, გასაყიდია ზესტაფონელი. რამდენად მოხიდია? არა, არა. არა, ძმაო, არა, მასე იეფად ვერ გავყიდი. მაგი წონით რო გავყიდო, მაგაზე მე წევიდებს იმი, სტაბარად. ახლა მყავს ფეგურთელი არ არის. ამოღებული მიზანში. ვინ თუ იცი? ნაპოლის ცნელი რო არის, ბიჭო. ხო, იგი. დამიზნებული მაგ თითქმის უკვე. ერთხელ გამოსვლის კიდე ყურაცხელიას და პირდაპირ შუბში დავაჯახეთ კია. აბა. დაა დიახლა მე იქნებ ახალი სპორტი გამოუძებნო რამე. კარგად. ჩემი სტუმარი იყო მამუკა ჯუმურიძე შლიგინა. გადაცემის წარმოდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ.